მოგესალმებით, თქვენ უყურებთ აჭარა თაიმსის პირდაპირ ეთერს. ამჯერად გიერთდებით ბარცხანის დასახლებიდან. ეს არის ის ადგილი, სადაც რამდენიმე დღის წინ 13 წლის მოზარდი ტრაგიკულად დაიღუპა. მას შეეჯახა მატარებელი და ის ბავშვი, რომელიც ამ სარკინიგზო ლიანდაგზე გადაადგილდებოდა, ადგილზევე დაიღუპა. თქვენ კადრში ხედავთ, ეს არის შემთხვევის ადგილი, სადაც 13 წლის მოზარდი, რომელიც სკოლიდან შინ ბრუნდებოდა, ამ ადგილზე ტრაგიკულად დაიღუპა. თქვენ კადრში ხედავთ შემთხვევის ადგილს. დღეს აქ ამ ტერიტორიაზე შეიკრიბა ოჯახის ახლობლები, დასახლებაში მცხოვრებლები, რომლებიც მიმართავენ შესაბამის უწყებებს, რათა მათ უზრუნველყონ უსაფრთხოების ნორმები, რადგან არაერთი მოთხოვნის მიუხედავად აქ ჩვენ ვერ ვხედავთ უსაფრთხოების ნორმების დაცვას, ელემენტარულ დონეზეც კი არ არის ეს აქ უსაფრთხოება დაცული. თქვენ ხედავთ, არც გამაფრთხილებელი ნიშანი არის აქ, მათ შორის გადასასვლელიც არის კუსტარულად ფიცრებით მოწყობილი და რაც ეს ყველაფერი იწვევს ამ შემთხვევას, საგულისხმოა ის ფაქტი და გარემოება, რომ ამ სარკინიგზო გადასასვლელთან მდებარეობს საჯარო სკოლა, შესაბამისად აქ ათეულობით ბავშვს ყოველდღიურად უწევს გადაადგილება. მოდით უკვე დავიწყოთ აქ შეკრებილი ადამიანების მოსაზრებების მოსმენა, ვნახოთ მათ რა აქვთ სათქმელი, რა მოთხოვნები აქვთ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. თუ შეგიძლიათ დღევანდელი მოთხოვნები რომ გაგვაცნოთ, აჭარა თაიმსის პირდაპირ ეთერში ხართ. რა მოხდა, აი ყველამ ვიცით, თუმცა თქვენ წლების განმავლობაში ითხოვდით უსაფრთხოების ნორმების დაცვას და რატომ დღემდე არ იყო ეს უზრუნველყოფილი თქვენი აზრით და დღეს უკვე რა მოთხოვნები გაქვთ? სიმართლე გითხრათ, არ ვიცით, ეს არ არის პირველი შემთხვევა, ეს არის მე-17 შემთხვევა, მე-17 ბავშვი ამსხვერპლა აქ მატარებელს. მთელი სკოლის წინ, მთელი მოსახლეობის წინ ჩვენ გვითხოვთ, არაფერს ზედმეტს არ ვითხოვთ. ჩვენ გვინდა უსაფრთხო გადასასვლელი, ჯებირები, პანდუსები, ღობე, რომ ჩვენი შვილებისთვის აქ მოძრაობა იყოს უსაფრთხო. პლუს მაგას აგერ დაინახავთ, იქ არის სკვერი, სტადიონი, ბავშვები ყოველდღე კვეთენ ამ ადგილს, რომ ითამაშონ, გავიდნენ, გაერთონ. ვერ გამოვკეტავთ ამდენ ბავშვს აქ სახლში და მით უმეტეს სკოლას ვერ გადავიტანთ აქედან. 1000-მდე ბავშვი სწავლობს სკოლაში, პლუს მაგას ინკლუზიური ჯგუფია და 17 აუტისტური სპექტრით ბავშვი სწავლობს, არავინ არა ვარ დაზღვეულები შემდეგი უბედურებისგან. დღემდე რატომ არ არის აქ უსაფრთხოების ნორმები გათვალისწინებული, თუნდაც ელემენტარული ვთქვათ, საგზაო ნიშნებიც კი არ არსებობს, ხო? სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, მე მერვე წელი აქ ვცხოვრობ, ძველი მოსახლეებისგან ვიცი, რომ ითხოვენ, ყოველდღე ითხოვენ, აგერ ეს ქალბატონი დაბერდა აქ და არაფერი, საერთოდ არაფერი არ გაკეთდა. ის ფიცრების მოსახლეობის მიერ არის დაგებული, ის ფიცრებიც უკვე გაფუჭდა. მატარებელი თუ არა, მართლა ფეხს მოიტეხავ და თავს დაარტყა ბოლო-ბოლო და დამთავრდა. გასაგებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენს რომ გითხრათ თქვენი სათქმელი და მოთხოვნა რა არის და მათ შორის თუ გქონდათ შესაბამისი უწყებების მიმართვა ამ წლების განმავლობაში, თქვენ ახსენეთ, რომ არაერთი ფაქტი დაფიქსირდა ამ დასახლებაში. 30 მოგესალმებით, დეიდა. 30 წელია აქ ვცხოვრობ, მაღაზია მაქვს აგერ ცენტრალურ გზასთან. მე თვითონ შემსწრე ვარ. ერთ ბავშვს ფეხი მოჭრეს, მიაჭრა მატარებელმა, არაფერი ზომები არ იყო. ახლა 13 წლის ანგელოზის შვილი ბავშვი დაიღუპა. რა აზრი აქვს, ის ჩემი არა, იგივე ჩვენია, დეიდა, ხო? ვითხოვთ, რომ ყურადღება უბრალო გადასასვლელი გაკეთდეს ბარცხანაში. არაფერი ყურადღება საერთოდ არ გვაქვს. ვინმე არის მოსული, არავინ არა, დეიდა. რა იქნება, ერთი თვის ფული გადადვან და ეს გააკეთონ. ხომ მეც ხომ ოპოზიცია არ ვარ, ახლა ოპოზიცია რომ დამარქვან მე. აი, არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ მოთხოვნა არის. ვითხოვთ, დეიდა, ვითხოვთ, ელემენტარულს ვითხოვთ, 3 დღის უკან შევიკრიბეთ. გუშინ შევიკრიბეთ, კაციშვილი პატრონი არა, დეიდა. ვინმე არა, საერთოდ მომსვლელი რომ ხალხის ჩვენი ხელი ჩვენს მიერ არჩეული ხელისუფლებაა ეს. ამან ჩვენ უნდა მოგვაქციოს ყურადღება, მთელი ხალხი გადავკეტავთ დაკავურობას. ეს ასე არ შეიძლება, რაღაც გადავკეტავთ. სკოლა, მოსახლეობა, უბრალო ელემენტარულ რაღაცას ვითხოვთ, ხო? მოგვაქციო ყურადღება რა, მართლა ბოლო-ბოლო ხალხი ვართ ჩვენ. ჩვენ ხომ მონები არ ვართ, ხალხი ვართ, დედები არიან, გამწარებულები არიან.
დასახლების გამგებელი არ მოდის თქვენთან? არავინ არ მოდის, დედა, საერთოდ ვინმე არ ჩანა. რა დღეში ვართ, აგერ ვიხშობით, არაფერი არ გაკეთებულა აბარცხანაში საერთოდ. არაფერი არ კეთდება, დედა, არაფერი. ასე გებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. მოდით გავაგრძელოთ სხვების მოსმენად. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენი სათქმელი და მოთხოვნა რომ გვითხრათ, რისთვის შეიკრიბეთ აქ დღეს? აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ უსაფრთხოების წესები იყოს დაცული, აუცილებლად. ამას ვითხოვთ კატეგორიულად, იმიტომ რომ არის სკოლასთან ახლოს, არის სკვერი ახლოს, არის სტადიონი ახლოს, რომელიც უნდა გამკაცდეს ეს ზომები. დადიან მატარებლები და აქ მოზარდები არიან, ბავშვები არიან, ჩვენი შულები არიან. აუცილებლად მიიღონ და ძალიან გთხოვთ მოგვაქციოთ ყურადღება. ეს არის ჩემი მოთხოვნა, რომ ყველანაირად თუ არა და გადავკეტავთ გზებს და იქნება კიდევ უფრო მკაცრი წესები დაცული. თქვენ აქ ახსენეთ, სხვებმაც ახსენა, რომ არაერთი მიმართვა გქონდათ. რა ტიპის რეაგირება იყო? ანუ ინფორმაციის დონეზე მაინც თუ კითხულობდნენ მერის წარმომადგენლები, რა მოთხოვნები გაგაჩნდა თქვენ ამ წლების განმავლობაში? მე არა ვარ აქ ახალი მოსახლე ვარ, როგორც ასეთი ვიცი რომ 17 ადამიანი დაიღუპა აქ, აი ამ შედეგად, რკინიგზის შედეგად, მაგრამ რეაგირება არავის არ ქონია. არავინ არ მოსულა და არავის თავი არ შეუწუხებია ამ ამბით. ეს იყო ტრაგიკული შემთხვევა, მოზარდი ბავშვი 13 წლის და ეს აუცილებლად გასაკეთებელია, მოსაგვარებელია ყველაფერი აბსოლუტურად. ჩვენ ვითხოვთ ამას და აუცილებლად ამას გავაკეთებთ, ბოლომდე მივყვებით ამას. ასე გებია, მადლობა. კიდევ ერთი იმედი დაკარგულია ხალხს, რომ გამოვიდე და რაღაცას გიშველი. რატომ დაკარგეთ ეს იმედი? იმიტომ რომ წლების განმავლობაში რა ხანი ითხოვდით და რეაგირება არ გაკეთდა. კი მე მითხრათ ერთმა ქალბატონმა, რომ აზრი არა აქვსო. იმიტომ აი თითქოს ჩამოსათვლელები ვდგავართ აქ, იმიტომ რომ აღარ გვაქვს იმედი. ასე გებია. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და მაინც სადღაც გვაქვს იმის ნაპერწკალი, რომ დღეს 21 საუკუნეში ამას ურეაქციოდ აღარ დატოვებენ. ასე გებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენი სათქმელიც რომ გვითხრათ, რა ტიპის მოთხოვნა გაქვთ, გარდა იმისა, რომ უსაფრთხოების უზრუნველყოფას ითხოვთ ამ დასახლებაში, იმიტომ რომ საკმაოდ მჭიდრო დასახლება არის ბარცხანა. კი, საკმაოდ დიდი დასახლებაა. ანუ აქ არის სკოლა და ვითხოვთ უბრალოდ გადასასვლელზე ჯებირები გაკეთდეს რაღაც დამცავი საშუალებები, იმიტომ რომ აქ სკოლასთან ახლოს არის კიდე სკვერი ბავშვების, რომელიც გადასასვლელი არ არის და ლიანდაგებია პირდაპირ. უბრალოდ ძალიან ბევრი ბავშვია და ფატალურად დამთავრდება ძალიან ბევრი სიტუაცია, ამას უყურადღება არ მიექცეს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, ეს არის ძალიან მერამდენი, არ ვიცი, ალბათ 17-18 შემთხვევა. მარტო ამ გადასასვლელზე არა, ზემოთა გადასასვლელზეც იგივე სიტუაციებია. არ ჩანს მატარებელი, არ ყავს პატრონი, არ არის ყურადღება, აქ მილიონობით ბავშვი გამოდის და მოძრაობენ, საშინელი სიტუაციაა, რა უნდა მიიხედოს, უნდა დაგვეხმაროს ეს მთავრობა, რომ ელემენტარულად ვითხოვთ გაკეთდეს გადასასვლელი ნორმალური. ჩვენ არ ვითხოვთ, რომ ეს ხიდი არ აიღება და ვერც აიღებენ ამას, მაგრამ ძალიან ბევრი ბავშვია, რომელიც ფაქტიურად მარტო უწევთ სიარული და უბრალოდ რომ ნახოთ და დააკვირდეთ, როცა გამოდიან ბავშვები, ფაქტიურად უმეტესი ბავშვი ლიანდაგზე დარბის. აი რომ აღწეროთ, რა მდგომარეობა არის აქ, რა პირობებში უწევთ ბავშვებს გადაადგილება ამ ლიანდაგზე? მე საშინელი სიტუაცია, ვერ აგიხწერენით. აი უბრალოდ იქიდან რომ მატარებელი მოდის, არ ჩანს. საერთოდ არ ჩანს. მერე ბავშვი დაბნეული გამოვარდა სკოლიდან, გადავიდა პირდაპირ და აგერ ფაქტი სამწუხარო პატარა ბავშვი დაგვეღუპა. და ეს მე რამდენი არ ვიცი, ვერ გეტყვით. ამას ურეაგიროთ არ უნდა დარჩეს ეს ყველაფერი, უნდა მიექცეს ყურადღება, მთავრობა ყავს რომელმაც უნდა მოგხედოს. აი მთავრობა ახსენეთ, მაგრამ თქვენ არაერთი მოთხოვნა გქონდათ. აი რა ტიპის რეაგირება იყო მთავრობის? არანაირი რეაგირება არ ყოფილა საერთოდ. არანაირი. რატომ თქვენი აზრით? უყურადღებოები არიან და არ მივაჩნივართ ადამიანებად ალბათ. ასე გებია, მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. დიახ, ისმენდით აქ მცხოვრებლების მოსაზრებებს, რომლებიც აცხადებენ იმას, რომ დაახლოებით 17-მდე შემთხვევა მოხდა ამ დასახლებაში, კერძოდ ბარცხანის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მატარებლის გადაადგილების შედეგად არაერთი ადამიანი დაშავდა, მათ შორის ხშირ შემთხვევაში მცირეწლოვნები დაშავდნენ, ზოგიერთ მათგანს ასევე ქვედა კიდურების ამპუტაციაც კი დასჭირდათ მატარებლის შეჯახების შედეგად. აქ შეკრებილი არიან ადგილობრივები, რომლებიც
ითხოვენ, რომ უსაფრთხოების ნორმები იქნას უზრუნველყოფილი. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენი სათქმელი რომ გვითხრათ, რომ აღწეროთ, რა ვითარებაში უწევთ აქ ბავშვებს გადაადგილება. ვითარებაში საშიშია ყოველი წამი, სკოლა, მოსახლეობა, მჭიდრო და ანუ რა ვიცი, არაერთი ფაქტი ბავშვების, არაერთი ფაქტი მოზარდების და ანუ არავინ არ ვარ დაცული და უსაშინლესი ფაქტი მოხდა. 13 წლის, არ ვიცი, უსაშინლესი ფაქტი. მისი ოჯახი დაიქცა და დაინგრა, ხო, ასე გამწარდა ყველანი. გვინდა სასწრაფოდ მოახდინონ რეაგირება და დაგვეხმარონ, რომ ეს რაღაც უსაფრთხო გადასასვლელები ღობე რაღაცნაირად ეს ლიანდაგი შეიფუთოს თავიდან ბოლომდე, რომ ესე უსაფრთხოდ მაინც იაროს მოსახლეობაში. ესე არ შეიძლება, ასე გაგრძელება არ შეიძლება. მე რა მოხდა და მე-17 და 57 ეს არ უშველის არავის. და ვითხოვთ უკაცრესად და რეაგირება სასწრაფოდ, რომ დაგვეხმარონ, რომ არ გაუბედურდეს კიდე მორიგი ოჯახი. ამ დასახლების გამგებლის პოზიცია როგორი არის? თუ გქონდათ საერთოდ მიმართვა? გქონდა და ცდილობს, შუამდგომლობს, გვეხმარება რაღაც საბუთები ისინი დავწერეთ. მაგრამ ანუ ჯერჯერობით საქართველოს რკინიგზა, გინდა აჭარის მთავრობა, გინდა საქართველოს არავინ არ ჯერჯერობით არც მოსვლა, არც არაფერი ადგილზე და ჯერჯერობით რეაგირება არაა საერთოდ არანაირი არავისგან. მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვარ, თქვენც რომ გვითხრათ, ბავშვებს რა ვითარებაში უწევთ აქ გადაადგილება და რა ტიპის რისკები არსებობს ყოველდღიურად? ყოველთვის ვარ ძალიან საშიშ ზონაში, ძალიან. ისევე რასოს ვერ გამოუშვებთ ბავშვს, ჩვენ თუ თვითონ არ გამოუყევით, იმიტომ რომ მეც ეს სკოლა მაქვს დამთავრებული და ჩემ დროსაც მოხდა ეგეთი შემთხვევა და ეხა კიდე ეს შემთხვევაც რომ მოხდა, უბრალოდ ლაპარაკიც არ შემიძლია ამ მომენტისთვის ძალიან ანერვიულებული ვარ, რაც თავს გადაგხვდა, და რა ვიცი, ვცდილობთ, ბრძოლობთ, რომ რამე რეაგირება მოახდინონ მაინც, რომ რაღაცა საშუალო დაგვადგეს. რაღაცა გამაფრთხილებელი, რაღაცა მომენტ შეიძლება უფროსმაც დაიბნეს გადასვლის მომენტში, ისე მოდის მატარებელი, რომ ხომ შეიძლება რომ სიგნალით რაღაცა წამოვიდეს და რაღაცა. იმიტომ ბევრჯერ გამიგონია, ბევრჯერ რაღაცა რომ ის წამოსულა მატარებელი არც შუქნიში ხმაურით, არაფრით, რომ ანიშნოს ადამიანს, რომ მატარებელი მოდის, ან რაღაცა არაფერი. უბრალოდ ლაპარაკიც არ შემიძლია ამ მომენტისთვის და რა ვიცი, ძალიან შორის რთული იქნება ალბათ ღამის საათებში, იმიტომ რომ განათებაც არ არის. სიბნელე არის და ღამეში ყველაერიდება, რომ გადასვლით ფანრებით და მთელი ამბებით ისე გადავდივართ. და ბავშვებს, ახლა მეც სკოლის მოსწავლე მყავს, ბავშვი მე-3 კლასშია, ვერანაირად ვერ გავბედავ, რომ მარტო გამოუშვა. იმიტომ რომ ეხლა რაც ჩვენი თვალით დავინახეთ, რაც ვნახეთ, უბრალოდ ძალიან შოკირებული ვართ და რა ვიცი, იმედია გულთან მიიტანენ ამ ამბავს, რაც მოხდა, ყველა შოკირებული ვართ, ყველა განვიცდით, ყველა რაღაცა და რა ვიცი. ვრეკავთ რკინიგზაში, ტელეფონს გვითიშავენ, არაფერს რეაგირებას არ აკეთებენ, ვითომც არაფერი არ მომხდარა. თითქოს უსულო საგანი იყო რამე, რა ვიცი. იმედია გვერდში დაგვიდგებიან და რაღაცა საშუალი კი დაგვადგება. მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. დიახ, ასეთი არის მოთხოვნები, რაც არსებობს დღეისათვის მარცხენაში მცხოვრებლების მხრიდან და საკმაოდ საფუძვლიანი მოთხოვნები, რადგან როგორც თქვენ კადრებში ხედავთ, აქ არ არის ელემენტარულ დონეზეც კი უსაფრთხოების ნორმები დაცული. ეს არის სარკინიგზო გადასასვლელი და აქ არაერთი მატარებელი, როგორც სამგზავრო, ასევე სატვირთო მატარებელი მოძრაობს ყოველდღიურ რეჟიმში. ამ სარკინიგზო გადასასვლელიდან რამდენიმე მეტრში არის ასევე საჯარო სკოლა და ათეულობით ბავშვს უწევს ყოველდღიურად ამ მონაკვეთის გადაკვეთა, ასე ვთქვათ, და როგორც ადგილობრივები ამბობენ, უკვე 17-მდე შემთხვევა არის, როდესაც მატარებელმა დაასახიჩრა აქ გადამსვლელი პირები და მათ შორის იყვნენ მოზარდები და რამდენიმე შემთხვევა მათ შორის დამთავრდა ტრაგიკული შედეგით, ლეტალური შედეგით და მარცხენაში მცხოვრებლები ითხოვენ, რომ აქ იყოს უსაფრთხოების ნორმები დაცული. თქვენ ხედავთ, უკვე მატარებელი მოძრაობს აქეთა მიმართულებით და ახლა აქ მცხოვრებლები ცდილობენ, რომ შეაჩერონ მატარებელი და გადაადგილების შესაძლებლობა არ მისცენ. მოდით ნახოთ აბა.
აი თქვენ ხედავთ აქ მცხოვრებლებმა პროტესტის ნიშნად სარკინიგზო ლიანდაგი გადაკეტეს და მემანქანეს გადაადგილების შესაძლებლობა არ მისცენ. პროტესტის ამ ფორმით ისინი ცდილობენ, რომ ყურადღება მიიქციონ ადგილობრივი ხელისუფლების, რადგან ისინი ითხოვენ უსაფრთხოების ნორმების დაცვას. თქვენ კადრში ხედავთ შეჩერებულ მატარებელს და ის უკვე აღარ მოძრაობს, რადგან სარკინიგზო ლიანდაგი აქ ადგილობრივებმა გადაკეტეს. მე მინდა რომ მივიდე ახლოს მატარებელთან და მემანქანესთან გასაუბრება შევძლო, თუმცა ვხედავთ რომ მემანქანემ უკუსლით დაიწყო უკვე მოძრაობა. მემანქანისთვის მინდოდა მეკითხა რომ აქ გადაადგილება არის თუ არა სარისკოს რისკის შემცველი და მათი მხრიდან ხილვადობა როგორი არის, როდესაც აქ მოძრაობენ, ამჩნევენ თუ არა ქვეითებს. თუმცა ამის შესაძლებლობა მე არ მეძლევა, რადგან როგორც თქვენ კადრში ხედავთ, მემანქანემ უკუსლით დაიწყო მოძრაობა და წავიდა უკვე, ასე ვთქვათ, სამანქანე ტერიტორიაში ეგრეთ წოდებულ დეპოში. ხალხის პროტესტმა გამოიღო ამ ეტაპზე ის შედეგი, რომ მემანქანემ გადაადგილება უკვე ვეღარ შეძლო. თქვენ ხედავთ, რომ სარკინიგზო ლიანდაგები ადამიანებმა გადაკეტეს და ამ ფორმით ისინი ითხოვენ ხელისუფლების წარმომადგენლების ყურადღების მიქცევას, რადგან არაერთი განცხადების მიუხედავად და მიმართვის მიუხედავად მათ შედეგი ვერ მიიღეს. თქვენ კადრში ხედავთ, რომ აქ უსაფრთხოების ნორმები ელემენტარულ დონეზეც კი არ არის დაცული, მათ შორის ღამით აქ განსაკუთრებით სარისკო არის გადაადგილება, რადგან ხილვადობა საკმაოდ ჭირს, მათ შორის თქვენ კადრში ხედავთ გადასასვლელი ადგილობრივების მხრიდან არის კუსტარულად მომზადებული, ფიცრები ასე ვთქვათ არის დალაგებული და ასე ამ ფორმით გადაადგილდებიან აქ მცხოვრებლები, მათ შორის სკოლის მოსწავლეები. მოგესალმებით, შეგიძლიათ გაგვესაუბროთ, პირდაპირ ეთერში ვართ, მოთხოვნები რომ გაგვაცნოთ და რატომ არ მოყვა რეაგირება ამ მოთხოვნებს, რაც გაგაჩნდათ წლების განმავლობაში მერიის მიმართ? დიახ, ძალიან დიდი ხანია უკვე ამას ვთქვათ, უკვე მე-17 მოზადი შეეწირა და მე-17 ადამიანი შეეწირა უკვე ამ სიტუაციას და ნამდვილად ძალიან რთული და სახიფათო მდგომარეობა, იმიტომ რომ აქეთ არის სკოლა, მოგეხსენება და ათასობით ბავშვი სწავლობს. აი ხა ბავშვებიც მიდიოდნენ სახლში და ჩვენ რომ მატარებელი გავაჩერეთ. ხო, მატარებელმა დაიხია უკან, ანუ კადრშიც მაყურებლებმა დაინახა და ასევე არის დასახლებული მოსახლეობა, რომელსაც ანუ ძალიან დიდი შიში აქვს რა ყველას, მით უმეტეს ბავშვებს არასწორებს და ჩვენ უბრალოდ ელემენტარულად ვთქვით, რომ გაკეთეს შესაბამისი პანდუსები და არ იყოს ესეთი კუსტალური პანდუსები დამზადებული. აი ხა აქ მთელ რიგზე, ლიანდაგებზე არის მოწყობილი ესეთი მოსახლეობის მიმართ პანდუსები. და ჩვენ ვთქვით, რომ გაკეთეს შესაბამისი შლანგბაუნები, მოეწყოს ასევე პანდუსები, რომ მოსახლეობისთვის და რაც მთავარია ჩვენი მომავალი თაობისთვის იყოს უსაფრთხო აქ გადაადგილება. რეაგირება სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რატომ არ მოყვა ამ შემთხვევაში და უკვე ეს წლები გრძელდება და ეხლა ჩვენ ვაგროვებთ როგორც ხელმოწერებს და განაცხადი უნდა შევიტანოთ დღეს. ასევე შევიტანთ განაცხად შესაბამის ორგანოებიში და იმედია რომ რა თქმა უნდა ამას მოყვება შესაბამისი რეაგირება და აღარ შეემთხვევა კიდე საფრთხე ჩვენს მომავალ თაობას. მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის, როგორც აღნიშნა ამ ბატონმა, მათ უკვე აქვთ ხელმოწერები შეგროვებული და მერიაში კიდევ ერთხელ აპირებენ, რომ წერილობით მიმართონ და ამ ფორმით მერიაც კიდევ ერთხელ აიძულონ ის, რომ უსაფრთხოების ნორმები აქ იყოს უზრუნველყოფილი. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენი სათქმელიც რომ გვითხრათ, რა ვითარებაში უწევთ აქ ადამიანებს გადაადგილება, რომ აღწეროთ რა სიტუაცია არის. დიახ, გამარჯობათ, მე აქ ვარ გაზრდილი, თვითონ ცოტა ქვემოთ გავიზარდე და ბევრჯერ მქონია შემთხვევა, რომ თუ დააკვირდებით, აქ ერთი ხაზი კი არა, ორი ხაზი გადის, შუაში მომწყევარ და რავი, ძირს დავწორი ვარ შიშისგან ბავშვების
არანაირი უსაფრთხოება არაა დაცული. ბავშვები ისე გადაადგილდებიან როგორც არაფერი, იმიტომ რომ წინ არის მინიმუმედანი ფეხბურთის, გვერდზე კიდე გასართობის სკვერია და ხა მშობლებს არ გვცალია ფიზიკურად იმის რომ 24 საათი სახლში ვიждდეთ და ბავშვები ხელითვად ან უსაფრთხოდ გვინდა რომ გამოუშვათ ბავშვები ქუჩაში, რომ ან მოედანზე გადავიდნენ, ან სკვერში გაერთონ. და ამას დავუმატოთ კიდევ სკოლა. ყველა მშობელი კი უმეტესობა თვითონ ვატარებთ, მაგრამ არ უნდა იყოს ეს უნდა იყოს შემოღობილი, შემოსაზღვრული, აი სიგრძეზე უნდა იყოს ხმოვანი სიგნალები, რომ მატარებელი რო წამოვა, მინიმუმ 1-5 წუთი, 2 წუთადე ჩაერთოს, რომ ბავშვებმა არ მივიდნენ ახლა. აი რამდენი ხანი აქ ლაივ, რამდენი დაინახეთ თქვენ თვითონ, რამდენი ბავშვი გადადის, რომ არც იყურება იქით. ბავშვს ვერ მოვთხოვთ. ვასწავლით, მაგრამ ბავშვია, ის იმიტოა ბავშვი, რომ ბავშვია და ეხა მშობლებს არ გვცალია, რომ აი აქ დავდგეთ და ცაოთ რაღაც. ეს არის საქართველოს რკინიგზის მოსაწესრიგებელი. აქ კომერციული დატვირთვა აქვს, ხო? ცისტერნები, დღეს კი ის კონკრეტულად მატარებელი დაბალი სიჩქარით მოდიოდა, მაგრამ ცისტერნები, როდესაც მოდის, დატვირთული სატვირთო ისეთი სიჩქარით მოდის, რომ თუ დააკვირდებით, მოსახვევებია იქით-აქედან და არ ჩანს. რომც დააპირო გაქცევა, გადასასვლელი თქვენ თვითონ ხედავთ, რა მდგომარეობა, აქ ვერ გაიქცევი, ფეხი დაგიქცევა და ჩავარდები და ჩვენ ვითხოვთ, რომ ელემენტარული შვილები იყვნენ დაცული რა და ბავშვები გაიზარდნენ უსაფრთხო გარემოში, ვითომეტეს სკოლის გვერდზე რა. აქ ახსენეს, რომ არაერთი მიმართვა ჰქონდათ შესაბამის უწყებებთან, თუმცა რაიმე ტიპის რეაგირება არ მოყვა. რატომ თქვენი აზრით არ იყო თქვენის მხრიდან უფრო დიდი ძალისხმევა თუ უბრალოდ თქვენი მიმართვები ყოველთვის უგულებელყო ბათუმის მერია? მაგაზე კონკრეტულად ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე თვითონ მაგ ფაქტს არ ვიცნობ, ანუ მიმართეს არ მიმართეს. მე ერთი ვიცი, რომ რამოდენიმე დღის წინ ანგელოზევით ბავშვი დაუკარქეთ, ეს არ დაუკარქავს მარტო ოჯახს, ეს დაკარგა ბარცხანამ და საქართველოს გამოაკდა კიდევ ერთი პერსპექტიული ახალგაზრდა, რომელიც გაიზრდებოდა და იქნებოდა სრულფასოვანი წევრი ამ საზოგადოების და წაგვართვა. აი დაწყევლმა რკინიგზამ წაგვართვა ერთი სიცოცხლე და ჩვენ იმას ვითხოვთ, რომ აღნიშნული აღარ განმეორდეს და ეს იყოს უკანასკნელი შემთხვევა. მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. დიახ, აქ მცხოვრებლების მოსაზრება არის ის, რომ ისინი ითხოვენ უსაფრთხოების ნორმების დაცვას. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვიმყოფებით ბათუმში, ეგრეთ წოდებული ბარცხანის დასახლებაში, სადაც რამდენიმე დღის წინ მოხდა ტრაგიკული შემთხვევა. 13 წლის მოზარდი დაიღუპა ადგილზე მატარებლის შეჯახების შედეგად. ეს არის შემთხვევის ადგილი, ის ტერიტორია, სადაც 13 წლის მოზარდი დაიღუპა. მან სავარაუდოდ ვერ შეამჩნია მომავალი მატარებელი, რომელიც შეეჯახა მოზარდს. უნდა აღინიშნოს და საგულისხმო არის ის ფაქტიც, რომ ამ ტერიტორიიდან რამდენიმე მეტრში მდებარეობს საჯარო სკოლა და აქ ყოველდღიურ რეჟიმში ათეულობით მოზარდს უწევს გადაადგილება და ბავშვები სარისკო გარემოში იზრდებიან, ასე ვთქვათ, რადგან აქ არ არის არანაირი გამაფრთხილებელი, მათ შორის აქ არ დგას სამეთვალყურეო კოშკურა, ასე ვთქვათ, მაკონტროლებელი არ არის, ნაკადის მომწესრიგებელი მაკონტროლებელი არ არის რკინიგზის მხრიდან, მათ შორის უსაფრთხოების არცეთი არანაირი საშუალება არ არის. აქ ითხოვენ ეგრეთ წოდებულ გადასასვლელებსაც, გადასასვლელების მოწესრიგებასაც, თქვენ როგორც კადრში ხედავთ, არის ფიცრები დალაგებული და ეს ფიცრები არის დამპალი სახიფათო გადასასვლელად, იმიტომ რომ გადაადგილების შედეგად არის რისკი იმისა, რომ ფეხით წამოეგო ამ ფიცრებს და დაეცე ძირს. ესეც მოსახლეობამ საკუთარი სურვილით და ძალისხმევით მოაწყო რკინიგზის დეპარტამენტს ამ დრომდე არ ქონია მცდელობა იმისა, რომ აქ გადაადგილება ამ დასახლებაში მცხოვრებლების უსაფრთხოება უზრუნველყოს. ბარცხანის დასახლება არის საკმაოდ მჭიდრო დასახლება და აქ როგორც თქვენ კადრში ხედავთ, ყოველწამიერად გადაადგილდება ქვეითი და ეს სახიფათო ზონა აჩვენებს კიდევ ერთხელ იმას, რომ უსაფრთხოების ნორმების აუცილებლობა არის, რა თქმა უნდა, და სწორედ აქ შეკრებილი ადამიანები ითხოვენ მერიისგან, რომ
უზრუნველყოს საქართველოს რკინიგზის დეპარტამენტთან ერთად უსაფრთხოების ნორმების დაცვა. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ აქ ლიანდაგების გადაღმა ტერიტორიაზე არსებობს სკვერი, მათ შორის საფეხბურთო სტადიონიც და ახალგაზრდები ხშირად მოძრაობენ ამ ტერიტორიაზე და ეს კიდევ დამატებით რისკებს აჩენს. თქვენ უყურებდით აჭარა ტაიმსის პირდაპირ ეთერს და აქ მცხოვრებლების მოსაზრებებს და ისინი კიდევ ერთხელ ითხოვენ, რომ ყურადღება მიიქციონ ადგილობრივი ხელისუფლების, თუმცა როგორც თავად ამბობენ, მათი ყველა მოთხოვნა არის უგულვებელყოფილი. მადლობა, რომ ირჩევთ აჭარა ტაიმს და ენდობით გემშვიდობებით, ჩვენ ცხადია განახლებული ინფორმაციით, ჩვენს ვებგვერდსა და სოციალურ ქსელებში დამატებით ინფორმაციას მოგაწვდით. დროებით.